ამ დახეულებით ვერმატარებ და უსულდება ფეხები, ეს ენისა გედახეულებია, ძიდახეთქილებია. ეს ჩემი უღლების ბოტებია, ესეც დახეულია, რა ვიცი. ბოსაში ვცხოვრობ, ეს უკვე მეორე წელია და ნელ-ნელა რაღაცას იმაშვებით. შემატება მინდა, რომ გავაკეთო სახლი, შევამატო ერთი ოთახი გვაქვს და ცხოვრობთ ასე გაჭირვებით, რა ვი რა. შეშაარა გვაქვს კი ისეთ ბოში, არ მყავს ბავშვები, ცივა, ჩემი უღლეს არ შეუძლია, რომ მოიტანოს. საოპერაციო ეგეთსა და მძიმისაწევა რამე არ შემიძლია, რომ მოეხმარო. მე ტყევეს უნდა მიუტანო, რომ საბუთი რამე რომ იმას აქედან გამოიწერონ, 800 ლარი ხის ერთი მანქანა და მე მაგდენი არ მაქვს. დახმარება საერთოდ არ გვაქვს მაგდენი. აი დაბლა ღელიდან ხან ტოტია ხან რაღაცა მაგას მოვათრებთ ხოლმე და ვანთებთ მაგ ხან ძველი ტუფლი ხარამ. მაგით ვანთებთ ფეჭს არამის. არ ყოფნის რა. მინდა რომ ბავშვის ტუფლები, რეულები, რაღაცები საყიდელი გვაქვს და არ ყოფნის რომ ოჯახში შემოვიტანო რამე და ბავშვებს დავეხმარო, სკოლაში წავიყვანო. ეს ორი დღეა ვერ წავიყვანო. ვერ დღეს წავიყვანო და ვერ ხვალ წავიყვანო, სანამდე არ ვიყიდი რამეს. სანამდე არ მომაწოდებენ. ფეხსაცმელები, თბილები, კურტკა, ჩანთა, რეული, რავი, ეგრე პასტები თუ რამეს საშუალება ფერა დიპლომატები რავი, რაღაცები რომ ბავშვებს დაეხმარონ და ხელი შეუწყონ.